Ghes 28 ianuarie, tu când ureb curierii Sandro Kachakhidze, auto guasalia gipobit mishnolomaze, sagamom shvidobisa. Sagamom shvidobisa, sakartvelo da msoplio curierii PS-is obyektivshi. Kaupati ureba da matkhovrobis izuleba. Dakavebulia mozalade maminatsvali da deda. Kurieri PS-ma mdzime sakmis masalebi moipova. 40 წლის maminatsvali arasul slovans 3 წლის განმავლობაში აუპატი ურებდა. Დანაშაულს კიდე უფრო მეტად ამძიმებს ის ფაქტი, რომ მამაკაცი ბავშვის დედასთან ერთად მოზარდს ქუჩაში მათხოვრობას აიძულებდა. Ძალადობის მსხვერპლი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოზარდია. Გაუპატიურებისთვის მისი მამინაცვალი რამდენიმე თვის წინ დააკავეს. Ჩვენ მაშინ ინტერვიუ ჩავწერეთ ძალადობის მსხვერპლის დედასთან, რომელსაც არ შეროდა საკუთარი შვილის. Ახლა კი, როგორც გაირკვა, 35 წლის ქალი სასტიკი დანაშაულის თანამონაწილეა. მოძალადე მამინაცვალს 19-წლიანი პატიმრობა უკვე მიუსაჯეს, ახლა კი საკუთარი შვილის ვაჭრობის ბრალდებით განსაჩელი სკამზე დედა. ხათუნა გაგნიძის რეპორტაჟი. Ბრალდებული შვილს ქუჩაში მოწყალების თხოვნას და ნივთების რეალიზაციას აეძულებდა. Შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი მამინაცვლის მხრიდან წლების განმავლობაში იყო სექსუალური დანაშაულის და ტრაფიკინგის მსხვერპლი. ბოლო ერთ კვირაში გამოვლენილი ტრაფიკინგის ორი მსხვერპლიდან ერთ-ერთი შეშემოპირია. 11 წლის გოგოს 40 წამდე მამინაცვალი 3 წელი აუპატიურებდა და თან ქუჩაში მოწყალების თხოვნას აეძულებდა. გამოძიების ინფორმაციით ადობის ორივე ფორმის შესახებ იცოდა ბავშვის დედამ, რომელიც ორი დღის წინ დააკავეს და ბრალი ამ ეტაპზე მხოლოდ იმისთვის წარუდგინეს, რომ ქმარს შვილის გაუპატიურებაში ეხმარებოდა. ეგრე დაგაბრალე მეც, მიდი და მიმტკიც. ბავშვს ამხელ ფანტაზია აქვს, რომ დააბრალოს. საკმაოდ ყვილები იცოდა ეგრე. ეს ინტერვიუ მსხვერპლი ბავშვის დედასთან კურიერი პიესმა რამდენიმე თვის წინ ჩაწერა. მაშინ, როდესაც მისი ქმარი შვილის გაუპატიურების ბრალდებით დააკავეს, მალევე მოძალადეს 19 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. დედა ამბობს, რომ მოზარდის არ სჯეროდა, თუმცა 3 წლიანი გაუპატიურების ფაქტები გამოძიებამ და ექსპერტიზებმა დაადასტურა. ცოტა ხნის წინ გაირკვა, რომ კაცი წლების განმავლობაში შეშემო ბავშვს ქუჩაში გასვლას აიძულებდა და შეგროვებულ თანხას მეუღლეს თან ერთად იყოფდა. ბავშვის ჩვენებით ირკვევა, რომ დედამ ყველაფერი იცოდა. კურიერი პიესმა არასრულ წლოვნის ჩვენების შინაარსი გარკვია, სადაც მოზარდი სექსუალურ ძალადობაზე და ტრეფიკინგზე საუბრობს. დედა, ჩემის ქმარი ჩემზე სექსუალურად ძალადობდა, ეს ბევრჯერ მოხდა, მაუპატიურებდა, ფიზიკურად და ფსიქოლოგიურად ძალადობდა. გავყავდი ქუჩაში მოწყალების სათხოვნელად, ვეუბნებოდი არ მინდა, თამაში მინდა, თავი დამანებეთქო. მან ხალხმრავალ ადგილზე წამიყვანა პლაკატით: ვთხოვთ, დამეხმარეთ, წამლები უნდა ვიყიდო. ამ პლაკატით გაჩერებებზე და შუქნიშნებზე დამატარებდა, რომ ფული მეშობა. მეუბნებოდა: შენ უფრო მეც მოგცემე, შშმო პირი და არასრულწლოვანი ხარო. თუ არ გავყვებოდი, ალბათ მეჩხუბებოდა და სახლიდან გამაგდებდა. დედა მე სიცოდა, მეუბნებოდა: წაყევიო. შეგროვებულ თანხას დედა და მამინაცვალი ინაწილებდნენ. მსხვერპლი ბავშვი ძმასთან ერთად, რომელიც ძალადობის ფაქტებს შეესწრო, მინდობით აღზრდაში გადაიყვანეს. მძიმე ემოციური მდგომარეობის გამო ბავშვებთან ფსიქოლოგები ამ დრომდე მუშაობენ. არასრულწლოვნის ინტერესებს ორგანიზაცია PHR იცავს. ორივე ბავშვი იღებს იმ სერვისებს, რაც მათ ჭირდებათ. ჩემთვის, როგორც ცნობილია, მამობის წაუყენეს, ამაზე დამატებით ბრალი. რაც შეეხება დედას, წაუყენებენ თუ არა ტრაფიკინგში დამატებით ბრალს, ეს არის გამოძიების საგანი. ბავშვები არიან პატარა ასაკის და მათ მოუწიათ რამდენიმე დანაშაულის მსხვერპლად ყოფნა წლების განმავლობაში და მაშინ, როდესაც ოჯახი უნდა იყოს ყველაზე უსაფრთხო გარემო ბავშვისთვის, ეს დანაშაულები ხდებოდა სწორედ ოჯახში და ოჯახის წევრი დედა ამ შემთხვევაში, რომელიც ვალდებულია, რომ ბავშვები დაიცვას დანაშაულისგან, თავისი მოქმედებით ხშირად ხელს უწყობდა ამ დანაშაულის ჩადენას. დაკავებულ დედას სავარაუდოდ ბრალს ტრაფიკინგის მუხლითაც უახლოეს მომავალში დაუმძიმებენ. მის ადვოკატს ეს მოლოდინი არ აქვს. აუცილებელი იყო ბავშვების დაკითხვა 2024 წელს და შემდგომ ბრალის წარდგენა და არა რაღაცა გარკვეული სისხლის სამართლის საქმიდან ჩვენების ამოღება და ორი წლის შემდეგ ადამიანისთვის ასეთი ძიმე ბრალდების წარდგენა. ჩემ დაცქვეში ყოფი არც ერთ ბრალდებას, რომელიც დღეს აქვს წარდგენილი და თუ აპირებს ბრალდების ხარე მასე ტრაფიკინგის ბრალის წარდგენას, რა თქმა უნდა არ აღიარებს და შემდგომში ვიდავებთ ჩვენ სასამართლოში გამოკითხულებებს, დავკითხავთ ბავშვებს, როგორი დამოკიდებულება აქვს დედასთან.
მიმდინარე კვირაში საკუთარი შვილით ვაჭრობაში კიდევ ერთი დედა ამხილეს. ამ შემთხვევაში მსხვერპლი 17 წლის გოგოა. გამოძიების ინფორმაციით მოზარდს დედა ნივთების გაყიდვას და მოწყალების თხოვნას რამდენიმე თვე აიძულებდა. უმძიმესი ბრალდებით 34 წლის ქალი რამდენიმე დღის წინ დააკავეს. კურიერი პიესმა გაარკვია, რომ დანაშაულის ლოკაცია ვაკეში ეს ადგილია. დაკავებული ბრალს არ აღიარებს. თავს უდანაშაულოდ მიიჩნევენ ტრაფიკინგში ბრალდებული ქალის ორი მეგობარი, რომლებსაც ბრალი დანაშაულის შეუტყობინებლობის მუხლით წარედგინათ. ბავშვი არის თავშესაფარში, როგორც ვიცი მე სამართალდამცავი ორგანოებიდან, მაგრამ ბავშვს მე არ შევხვედრივრო. ჩვენება მიცემული აქვს, მაგრამ იქ სამართალდამცავები აქვეყნებენ ინფორმაციას, რომ თითქოს ბავშვს აიძულებდა დედა, რომ ეს ეკეთებინა, თუმცაღა ეს ტყუილია. დედა ამ ეტაპზე ნაოპერაციებელია და იძულებული გახდა, რომ თავის ავადმყოფობის გამო შვილიც გაეყვანა თავის გვერდში, რომ ეს სანთლები და ხატები გაეყიდათ, რომ თავი ერჩინათ. გამოძიება კი საპირისპირო სამტკიცებს ჩატარდა ფარული საგამოძიებო მოქმედებებით, სადაც დანაშაულის სავარაუდო ფაქტებია ასახული. სამხრეთ 40-ში შევიდა ამერიკა. საკამაკოცი კი მაგას წამოვიდნენ 60. რეკომენდაც ნიშნაური ცხოვრების გარ და შემოხარია ცოდო მომწონავი სიგი ხარი. ფლექსი შევიდა წამოვიდი. რამდენი გაქვს? 70-ის ხო? გამოძიები დადგინდა, რომ დედა მასზე მატერიალურად დამოკიდებული არასრულწლოვანი შვილის სარგებლის მიღების მიზნით გადაიბირა და 2023 წლის ივნისიდან შრომით ექსპლუატაციას უწევდა. შეგროვილ თანხას კი თავად ისაკუთრებდა. განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის ჩადენის თაობაზე ცნობილი იყო კიდევ ორი პირისათვის, რომლებმაც აღნიშნული შესახებ სამართალდამცავ ორგანოებს არ შეატყობინეს. გასული წლის 9 თვეში შინაგან საქმეთა სამინისტროში ტრაფიკინგის 9 შემთხვევა დარეგისტრირდა. სექსუალური ძალადობის მსგავსად, ტრაფიკინგის მსხვერპლი ბავშვები ძირითადად ახლო გარემოცვისგან, მათ შორის ოჯახის წევრებისგან ხდებიან. ორგანიზაცია PHR, რომელიც მსხვერპლი არასრულწლოვნების ინტერესებს იცავს, მთავარ რეკომენდაციად ბავშვების ინფორმირებას ასახელებს. ეს უნდა იყოს ერთიან ეროვნულ სასწავლო გეგმაში ოფიციალურად სასწავლო პროცესის ნაწილი და ჩვენ არ უნდა ვიყოთ იმის იმედზე, სამართალდამცავი ორგანო დაატრენინგებს ბავშვებს თუ არასამთავრობო ორგანიზაცია დაატრენინგებს ბავშვებს. ეს უნდა ისწავლებოდეს ერთიან სასწავლო გეგმაში ბავშვებს, რისი უფლებები აქვთ, მაგალითად როგორ დააიდენტიფიცირონ სარისკო ძალადობრივი ქცევები და როგორ გამოიყენონ პრაქტიკაში თავისი უფლებები, მაგალითად ვის მიმართონ, როდესაც მათ ჭირდება დახმარება. ბავშვების ძალიან დიდ ნაწილს საბაზისო ინფორმაციაზე, რაც მათთვის ზოგჯერ სასიცოცხლოდაც კი მნიშვნელოვანია, არ აქვთ ინფორმაცია. მოძალადე მამინაცვალს კურიერი პიესის ინფორმაციით საპატიმროში ტრაფიკინგის ბრალს ოფიციალურად რამდენიმე საათში გააცნობენ. უახლოეს მომავალში დაიწყება 17 წლის შვილით ვაჭრობაში ბრალდებული 34 წლის ქალის საქმის განხილვაც. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ბრალდებულებს 17 წლამდე პატიმრობა ემუქრებათ.